გაიზარდოს. არა სამეწარმეო, არა კომერციული იურიდიული პირის ქალაქფოთის მუნიციპალიტეტის სერვის ცენტრის ხარჯი 31.500 ლარი და განისაზღვრეს 2.324.800 ლარი. გაიზარდოს ქალაქფოთის მუნიციპალიტეტის სოციალური კვლევის ხარჯი 9.000 ლარი და განისაზღვრეს 324.000 ლარი. აუცილებლად უნდა გავამახვილო ყურადღება სერვის ცენტრის ხარჯების მომატებას 31.500 ლარი, რომელიც განისაზღვრა 2.324.800 ლარი, ხო? Армешлеп. Теперь вот гвахсос, а там его сервис центрис хэнцварелев занделуда мусули, ещё эти августос месяц дворцები მეგონია, ასე იყო. Августос месяცი თავის მოადგილესთან ერთად და იყო აქ განცხადებები გაკეთებული ამ თანხებთან დაკავშირებით, რომელიც მან განაცხადა, რომ ეს ამ თანხები შემოიფარგლებოდა და წლის ბოლომდე მას თანხები არ დაემატებოდა. როგორც ვიცი, ხედავთ, ისევ ცვლილება არის 31.500 ლარი ემატება ამ აიფს და რამ განაპირობა, როდესაც მან თქვა, რომ მე თანხები მყოფნის. Разве გვაქვს საუბარი მას, ესე იგი, მუშებს ამატებს ისე იმაში ქარხანაში, რომელიც თანამშრომლები ყავს და არ ყოფნის და კიდევ უნდა დაემატოს სახელფასოს თუ ძალიან კარგად შესრულებულია სამუშაოები და ამიტომ კიდე უნდა შეასრულოს ალბათ თუ რა ხდება ეს მაინტერესებს ეს არისო თანხაზე გადაცემული ადმინისტრაციული შენობების მოვლა პატრონობისთვის და ჯამში სერვისოს ადმინისტრაციული შენობების მოვლა პატრონობაში ეხარჯება 54.275 ლარი რომელიც წლის დასაწყისში ჩვენ არ ჰქონდა გადაცემული შემდეგ პერიოდში დაემატა და შეასრულეს ისეთი სამუშაოები, რომელიც გეგმით არ ქონდათ გათვალისწინებული. მაგალითად, შუქნიშნის მოვლა პატრონობა 3500 ლარი, მათ ბიუჯეტში არ ქონდა და შეასრულეს ეს სამუშაოები. სტადიონიდან გრუნტის გატანა 4915 ლარი, რომელიც ასევე არ ქონდა და ბიუჯეტში გათვალისწინებული. პენტაგონის ბინების ეზოს მოწყობისთვის დაიხარჯათ 4680 ლარი, რომელიც ასევე ჯამში არის არ ქონდა ბიუჯეტში გათვალისწინებული და ყოველივე ამან გამოიწვია ის, რომ დაუმატეთ ჩვენ ხალხს და გავზარდეთ 25500 ლარი სერვის ცენტრის ხარჯები. წინ წრები დიდი და სანათები, რასაც ქვია, ესე იგი, დეკემბრისთვის აითვისა წინასარიცხვა და თუმცა რამდენად დაიწყებოდა წლის ბოლომდე და ეს შესრულებულია. ტექნიკა გაფუჭებული იყო, ეს ტექნიკა მარკეტდება უვითრება, მეორე წელს უკვე ქალაქში დაგვდა. ნუ რა ხდება, იქო საერთოდ გაურკვეველობა და მე მგონი ჩვენ ბატონებო ამ საკითხთან დაკავშირებით ვისაუბრეთ რამოდენიმეჯერ და მე წლის ბოლომდე თქვენთან ერთად თავისთავად მაინტერესებს როგორ აბედი ეწევა ამ აიფს ტოვებთ იქნება ეს აიფი თუ უნდა გაუქმდეს და სულ სხვა მიმართულებით უნდა წავიდეს ყველაფერი როგორც იყო ადრე მაგრამ იქ როგორც ხედავთ არ არის ისე როგორც უნდა იყოს საქმე და მე მგონი თქვენ ჩემზე კარგად იცით ეს ყველაფერი რა თქვენთან ერთადაც გავსულარ მე მგონი და გვინახია ქალაქის ირგვლივ თუ რა ხდება თუ რა მდგომარეობაა და მე არ ვიცი ეს 2.424.000 ლარი რა მიმართულებით იხარჯება. აუდიტის სამსახურის უფროსი მე მგონი ზანდება ხო და ძალიან გქოთ რეაქციის ყურადღება. იანვრის თვეში ანგარიშია პროპაზა გასვლისებული აი. მაგრამ ამ ანგარიში მოვა ისე გვეთქვის რაღაც ესეთ საზოგადოებრივი ციფრებს რომელიც ციფრებით დეტალურად ჩავიკეთოთ მაშინ შეგვი და ეს არის. მეორე შემდეგი ამის შემდეგ მაინტერესებს ძალიან 9000 ლარი, რომელიც ემატება სოციალური კვლევის ცენტრს. ანალოგიური სიტუაცია. ის თანხები დასული, რომელიც ფაქტიურად წყალში გადაყრილი თანხებია. ვამბობთ, რომ ყოფნის ხელფასი, სახელფასო თანხა, ისევ აღმოჩნდა, რომ არ ყოფნის სახელფასო თანხა. ჩვენ ხედავთ, ბატონო, ხედავთ იმას, რომ ესე იგი, ჩვენი ბიუჯეტი არის მარტო სახელფასო ბიუჯეტი და მეტი არაფერი სხვა. განჩენი საკითხები რომელიც მოყვება ახლა მას რა კარგად ნახავთ ამას რომ მარტო არის ხელფასის ბიუჯეტი და მეტი არაფერი დამთავრდა ამ ქალაქში არაფერი არ გაკეთდება როგორც არ გაკეთდა წელს და მომავლისთვის ნახოთ კიდევ რა ვიცი დავინახოთ რომ ძალიან დიდი ფუტელი ბარათ ბატონო რაკი ამოდებული გავდოთ თქვენ და 28-დან ჩართულია უკვე ამ ზონე მე მგონია აუ დავინახოთ ერთი წელია წინ აი მე ფიქრობ სტანდარტზე ძალიან ბევრი საქმე უნდა გაკეთდეს ამ ქალაქში რომ საქმე წინ არ დაუგება არაფერი საქმე უნდა გაკეთდეს